მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმეკასთან. დღეს ჩვენი სტუმარია პოლიტიკოსი და ისტორიკოსი გუბა სანიკიძე. როგორ ძამდებით? მოგესალმებით. პოლიტიკით დავიწყოთ. ისეთი პოლიტიკოსები თუ შეგიძლიათ დამისახელოთ ქართველი, ვინც პოლიტიკაში მოვიდა იდეისთვის და არა ფულის საშუალებით. ბევრი არის ესეთი, რა ვიცი. ეროვნული მოძრაობიდან ასე იყო სულ. აი დღეს ვინ არიან ესეთი? დღეს რა ვიცი ახლა. აი ერთი თუ შეგიძლიათ. თავისი ჩემი თავი დავიწყებს ხოთაშორის. აჰა. კიდე? მე როცა ამ საქმეში შემოვედი, მაშინ ციხე ემუქრებოდა მარტო ამ საქმეს. რა ვიცი, ბევრი არიან. აჰა. ზოგი ჩანს, ზოგი არ ჩანს. და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ასეთი. უმეტესო. აჰა. მილიონი შონას რო პირებსიც როგორ მოიჩა? ვერ ვიშოვე, არ მაშოვე ეს. მაჯაზე წამავლეს ხო? ვერ გაშოვნილია. რა ვიცი, არ მომეწონა. ყველა მიშოვა და რაღაც. ესე. ვერ გავხდი ამ კლუბის წევრი. კოსმოსში მინდაო წასვლაო იძახო. ხო, ეს ხუმრობით ხო? ის კოსმოსში მე მართლა საინტერესო. წახვიდოდით რა კომენტში? რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო. რაღაც ინიციაცია ადამიანისთვის ასე მგონია. ბავშვებიდან მქონდა ეს ეს ახლა. კოსმონავტობას არ ვაპირებდი ნამდვილად. არ გამოვდგები ამისთვის, მაგრამ რა გაინტერესებს? დედამიწას რო დახედო ზემოდან არის ძალიან თურმე როგორც ამბობენ ზალამაზია. აჰა. რას წაიღებდით თან? კოსმოსში აი რომ წახვიდით და შეიძლება ძალიან უბრალოდ მოგეჩვენოთ, რა თქმა უნდა, ბიბლიას. აჰა. ყველა ვარიანტი. აჰა. ერთ ადამიანს წაიყვან, აი ერთ ადამიანს წაყვან, რომ შეგეძლოთ ვის წაიყვანეთ. ნო. ცოცხლებში მამა მაინც. არ ვიცი, რა ვიცი. ვერ გეტყვით არა არ. კალი იქნებოდა თუ კაცი? გაჩნე ხანგრძლივობას კოსმოსში ყოფნის. თქვენი და ბიძინა ივანიშვილის კონფლიქტი და რამ გამოიწვია რა? არავითარი კონფლიქტი არ არსებობს, არავითარი. პირადი კონფლიქტი არ არის, არაფერი. იდეური კონფლიქტია. რა თქმა უნდა, ის რაც ხდება საქართველოში, ის ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. რას გულის ხო? ო, არ არის ეს სამართლიანი ქვეყანაში არ ცხოვრობთ რა და ახლა საბოლოო ჯამში ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ახლა მამობრივი ინსტინქტი მაინც აგვაქვს, ხო? მამაკაცებს და დედობრივი ქალბატონებს. საკუთარი ქვეყნის, საკუთარი შვილების მომავალზე ვფიქრობ მარტივად. იცხოვრებენ თუ არა სამართლიან ქვეყანაში. ეს ქვეყანა უნდა იყოს ყველასი, ლიბერალის, კონსერვატორის, ურწმუნოსი, მორწმუნესი, მთიელის, ბარელის, ყველასი უნდა იყოს. როგორ უნდა მორჩეს აი ამ ვინც ჩამოთვალეთ ამათ შორის აი ეს კონფლიქტები მუდმივი რო ერთმანეთს არ ეთანხმებიან და სულ არის აგრესიული? ჩვენ არა ვართ ამისი ავტორები ხო? ცოცხლები ეს კონფლიქტი დიდ ხანს მიდის, მაგრამ ეს უნდა იყოს ცივილიზებული და ურთიერთპატივისცემაში და თუ მოსახერხებელია სიყვარულში. თუ მოხერხდება. შეიძლება თუ პატივისცემა უცილებელია. შეიძლება თუ არა უკიდურესად გაჭირვებულმა საზოგადოებამ იცხოვროს ურთიერთ პატივისცემი. არა, გამორიცხული. ანუ ეკონომიკაზეა ეს მე. რა თქმა უნდა, აბარო. და ეკონომიკა სამართალზეა მიბული. აჰა. ივანიშვილზე რას ფიქრობ, როგორც პოლიტიკოსზე? ვარ ფიქრობ, ანდომის დიდი წარმოდგენა არ მაქვს რა. ამბობენ რომ ბევრი სწორი სვლა გააკეთა და აი ეს პერიოდი კარგად ნაციონალური მოძრაობის დამარცხება კარგად გაიარა. მიზანი რა არის ამის ესა მთავარ? რისთვის აკეთებს? არ ვიცით. არა ვი? მაგრამ ეჯიც კი არ მაქვს. ხა რა რაიმე აღმატებულზე და რაიმე განვითარებაზე ორიენტირებული ვარ ხარდი ახლა. აჰა. ხა დანჩენი უკვე გამოცანა არის. თუმცა ბევრს არ ფიქრობ ახლა რა უნდა საბოლოო ჯამში რა, იმიტომ რომ ფაქტი სახეზე. მოტივაცია ამ შემთხვევაში არ არის მნიშვნელოვანი. აჰა. ეს საპარლამენტო არჩევნებს რა პოზიციებით შეხვდება ქართული ოცნება? ყოველ შემთხვევაში იმით არ უნდა შეხვდეს, რაც დღეს არის. ეს გამორიცხულია, საქართველოს ამას აღარ გაუძლებს. ქვეყანა გადავა წითელ ხაზს, რომლის შემდეგ ფეხზე წამოდგომა და მოსულიერება შეიძლება შეუძლებელი გახდეს. ამიტომ ქართული ოცნება ამ საარჩევნო გარემოთი და კანონმდებლობით არ უნდა შეხვდეს და თუ ამას შეხვდებით, რა თქმა უნდა, ცდუნება მაღალია, გააყალბებენ და მეორე მოგვიწევს რევოლუცია. უნებლიე პროპორციულა სისტემას გულს. რა თქმა უნდა, პროპორციული არ სამართლიანი. ლოგიკა აქვს საფრთოც და საკაცოც. 10%-ს იღებს პარტია, 10%-ი უნდა ყავდეს დეპუტატების რა. 20 იღებს, 20 უნდა ყავდეს. 3 იღებს, 3 უნდა ყავდეს. 3-ს ვერ გადავა, გარეთ სახში უნდა დარჩეს.
და არა ის რომ 30%-იან პარტია მერე დაიმატებს 73 მაჟორიტარს ოფიციალურ ყაჩახს ხო და მერე საკონსტიტუციო უმრავლესობასაც გამოაცხობენ ხოლმე. ანუ მთავარი საბრძოლველი ესა ეგო. ესა. კი. კი ბატონო. როდის მეკდომებიათ რომ მონაკოლოდათ? არა, ღმერთმა დამო. ასლაპარო. ყველას დიდი ტყუილი რა არის საქართველოს ისტორიაში, რაც რასაც გვასწავლიან და რაც გვაქვს. ამ ბოლო დროს რაც გვასწავლიან ზუსტად დადგენილი არ მაქვს ახლა რო გითხრათ სიმართლე, მაგრამ ისტორია გაჯერებულია ტყუილებით. აჰა. ძალიან ბევრი ტყუილებით არის გაჯერებული, თქვათ. ხო. და რო ავიღოთ ახლა ზღარი ტყუილსა და სიმართლეს შორის ადგადეს აგერ გუშინდელ ამბავს ვერ ვაზუსტებთ და ვერ თანხმდებით იმის შეფასებაზე და თქვენ ხო წარმოგიდგენიათ სადღაც მეათე საუკუნეში რომ იწერებოდა თქვათ ისტორიები მეხუთე მეექვსე საუკუნეს. ამიტომ ისტორიკოსობა პრინციპში ეს არის როგორ გამოაცალკეო ტყუილის სიმართლისგან მეტი არ არის. აჰა. თქვენ ვინ არის ისტორიიდან გამორჩეული ქართველი და ვინ არის სამარცხვინო ქართველი? გამორჩეული ქართველი ახლა გვირგვინოსნებს რომ არ შევაწუხოთ მათ ისულები ახლა იმიტომ აი ბოლო პერიოდი გვირგვინოსნებს უპირატესობა ჰქონდათ დაბადებით ჰქონდათ მათ უპირატესობა ხო ახლა როცა კანონიერი მემკვიდრე ხარ სახელმწიფო სამეფოს ამიტომ ჩეულებრივი ადამიანები რავიც ბევრი არის ახლა ჩემთვის მაინც სანიშანსვეტო ბეჯედი მაქვს დარტყმული გულზე თან პირდაპირ გულზე ილია არის რა თქმა უნდა. აჰა. რაც მან გაია მის ბიოგრაფია. აჰა. სასაული არის მის ბიოგრაფია. რას უძლებდა? რა ლაფს, რა მას დღესაც გრძელდება ეს ჭორები ილიას შესახებ ფოთაშურს. დასამალი რა არის? სოფელ საგურამოში დღესაც ზურტილი. რატო? გლეხებს. რატო? ეს გავრცელებული ხმარო წყალს არ გვასმევდა. აჰა. რა და წყარო მან გააკეთა? და უბრალოდ ადამიანებს ეუბნებოდა რომ ეზოზე ნუ გადმოჭრით მოკლეზე რა მოუარეთ. და ეს დღესაც არის. აჰა. ფოთაშურის. აჰა. აი სამარცხვინო ჩარჩოს ავტორზეა საუბარი. აჰა. სამარცხვინოებში ვინ ლიდერობს თქვენთვის? რა ვიცი, ბევრი არიან ახლა სამარცხვინო ბევრია. აი ბოლოს ვისი ქართველობის შეკცხოთ? არ ვიცი, აი ახლა შეკითხები ისეთი ის არის სნაიპერული რა რომ რა ვიცი მე შემწყვა მე მოდი შევასწორებ ცოტას რისი შემწყვა მე ამას ვიტყვი კი ბატონო ეს არის ავგან მუხთარლის გადაცემა ეს არის ეროვნული სიცხული არც მეტი არც ნაკლები არაფერში არც ევროპელობაში წერია და არც კავკასიელობაში ეს ხშირად ამბობენ რომ ქართულ მეფეებს უყვარდათ მოწევა კი მარიხუანასი და ასე შემდეგ მართალია ეს კი კი და კულტურა არის სხვათაშორის კულტურა არის ესა და არის კაცობრიობა ცხოვრობს ამ მცენარეს გვერდით როგორც ცხოვრობს სხვა მცენარეების გვერდით ის გვერდითა და მისი საიდუმლოებებიც იცის არა მარტო ეს თვისება ქონდა ამას, კანაფი იყო საუკეთესო გემსაშენებელი, ასე ვთქვათ, თოკი მზადდებოდა. ფოთაშორის კოლხეთი იყო ექსპორტიორი ერთ-ერთი ამაში, რომის იმპერიაში. ვინ გამოირჩეოდა ამ ხრივ? თუ არსებობს რა? არ ვიცი, არის ახლა სიმონ მეფეზეა საუბარი პირდაპირ არის, რომ თრიაკით თვალმა აიღო გორის ციხე. რასაც ქართველი მეფეები აკეთებენ, იმაზე დღეს იჭერენ. მე მგონა არ იჭერენ ხო? ანუ პირობითად. გეიმეფე თუ ყოლია როდესმე? გეიმეფე არის ეჭვი რამოდენიმეს. ვიზე. ო რახან არ არის დადასტურებული, ამიტომ ვერ ვიტყვი ამას რა. თუმცა არის რამოდენიმე მეფე, რომელიც შეიძლება შემჩნეული იყოს ამ საქმეში. ისე თუ ემხრობით ნარკოტიკების ლეგალიზაციას ყველა ნარკოტიკებს? არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში. არა, არ შეიძლება ესე, ამიტომ რა. არის ხიფათები გვაქვს ჩვენ როგორც ეთნიკურ ერთეულს და როგორც პოლიტიკურ ერთეულს ქართველებს. ჯერ ეთახმებით თუ საერთოდ არ ეთახმებით? არც ჯერ და არც შემდეგ, იმიტომ რომ გეოგრაფია განსაზღვრავს ჩემ შეხედულებას. ჩვენ ისეთ რეგიონში ვცხოვრობთ, ჩვენ არა ვართ სამწუხაროდ ცენტრალური ევროპა. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ახლა არ ვიცი ახლა.
მას ვერავინ გაარკვევს, ხო? ხო, ჩვენი სამეზობლო აიღეთ და თუნდაც იმ ევროპული ქვეყნების სამეზობლო აიღეთ, სადაც ეს დაშვებული არის, ხო, ამიტომ. ხო, კავკასიაში სისუსტე, ევროპა შეიძლება სუსტე იყოს. არავინ არ დაგჩაგრავს, არავინ არ გადაგიბრეს, დაამთავრა ევროპამ 25 წლის შემდეგ, ხო? თუმცა რეციდივები იყო ბალკანეთზე ხა რაღაცებ და ისე ჩააქრეს სასრაფოდ და კავკასიაში სისუსტე განადგურებას ნიშნავს. აჰა. თქვენ რომელი ნარკოტიკი გაქვთ გასინჯული? მარიხუანა გასინჯული მაქვს რა თქმა უნდა ახალგაზრდობაში. აჰა. დაგეძახთ ან ბავშვობაში? უ ბევრ ამას მეძახთ. რაჩნია ვირას მეძახთ. ну, რა ვიცი, რა ბევრი სახელია ხო ოჯახში, რა ვიცი, დეჯემ ბიბოს მეძახობა, ბიბო. აჰა. მეგობრები? მეგობრები ქუთაისში მეძახობდნენ, ას მეძახობდნენ ქუთაისში. რა ვიცი, რაღაცას მეძახობდნენ, ეზოში სხვა რაღაცას მეძახობდნენ, სკოლაში სხვა რაღაცას, თბილისში ციკლობას მეძახობდნენ სკოლაში. რა დიდი ვიყავი ეტყობა. თორე ახლა ერთი თვალი არ მაკლია ნამდვილად. აიცი ასე რა, ყოველთვის ისეთი იყო, თვილი სახელები მერქვა. აჰა. რომელ კინო არ ყოთან ოცნებობდით სექსზე მაშინ ბავშვობაში? სექსზე ახლა ბავშვობაში ოცნება. ბავშვობაში სექსზე ოცნება ის სხვა რაღაცაა. ხო, ახალგაზრდობაში. აი მე ის თაობა რო არის, მაინც კლასიკური თაობის თაყვანის მცემელი ვარ რა ეს. 70-იან წლების, 80-იან წლების, თქვათ, ხო, ესენი აი ძალიან ქალურები იყვნენ. აჰა. ახლა ეტალონად ჩემთვის მაინც რჩება სოფი ლორენი. აჰა. პირველად საჩე გიყვარდათ გოგო თუ გახსოვ? სკოლაში. ჩემს კლასში, ჩემი კლასელი. აჰა. დღესაც არის იმენ რომ მიყვარდა მაშინ. სექსი თუ არსებობს უსიყვარულოდ? აუ შოთაშორის არის 21 საუკუნეში არის ჭეშმარიტებები, რომელშიდაც უკვე რაღაც ბზარები გაჩნდა ახლა. მე იმაჩნია, რომ სექსი სიყვარულის გარეშე არ არსებობს რა. თუმცა არსებობს, როგორ ჩანს, ჩემთვის არ არსებობს და. აჰა. ახლა ისე ვაღიარებ, რომ არ ობიექტურად არის ასეთი. სიყვარული უსექსოთ? ეგეც არის, ეგ საერთოდ პოეზიის თემა. აჰა. სექსში თუ გადაგიხდით ფული როდესმე? ახალგაზრდობაში კი. აჰა. ე ტურისტმა რა გთხოვოთ, რომ სამი ადგილი მითხარი საქართველოსში, რაც აუცილებლად უნდა ნახო. რომელ სამ ადგილს ურჩევთ? მე ერთს ვიტყვი რა, მესტია უნდა ნახოს რა ყველა. მესტიას რო ნახავ ადამიანი. მათ შორის ქართველი. აჰა. პირველ რიგში. მესტიაში არა მაქვს შეგრძნება რო პატარა ქვეყანაში ცხოვრო. რაღაც დიდ გრანდებ გეოგრაფიულად და კულტურულად საქართველოს დიდი ქვეყანა. აი შეგრძნება რომ პატარა მცირე ქვეყანაში ცხოვრობ არ აქვს. ალბათ მესტია ჩემთვის მაინც ისეთი ადგილი. იბატონო. მეტი თუ გწამთ? რა თქმა უნდა მორწმუნე ვარ. აი დღევანდელ ეკლესიური არა ვარ, მაგრამ მორწმუნე ვარ. დღეს რა შეცვლიდით ქართულ ეკლესიაში რა არ მოგწონთ? ბევრი რამ, მაგრამ ჩემ თავს არ მივცემ უფლებას. აი ეს არ არის ახლა ეს დიტერამბი და არც ის რევერანსი არავით არ შემთხვევაში. თუ შეცვლა გინდა ცვლილებები ეკლესიაში ორი გზა არსებობს ეკლესიის ცვლილებებს. ან შიგნით უნდა შეხვიდა, აღიკვეცო. ავტორიტეტი მოიპოვა, მართალი იყო უფალთან ადამიანთან. ან კიდევ მეორე ვარიანტია, ეკლესიის ცვლილებები შეუძლია მარტო მონარქს ახლა. ჩვენ ახლა მონარქი არ აგვაქვს, ამიტომ ეს ისეთი საკითხია. საუბრი ზურაბეშიმ შესაძლებელი ძალიან ბევრი. მონარქია დაგვეხმარება ევროპაში შესაძლებლად. ხო, არ ვიცი ახლა მონარქიამდე ძალიან ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, რა, სასაცილო არ უნდა გავხდეთ რა, ბეფერო ქუჩაში გამოივლის და იმას ახლა ქასრო ესვრიან, ეს უკვე მონარქია აღარ არის. ბოლოს როდის დაარღვიეთ კანონი? თითქმის ყოველ დღე. ყოველ დღე? რა კანონსა? ორჯერ დაარღვი მოძრაობის კანონი ახლა. ბეწვზე ვარ გადარჩენილი. ვარღვევ კანონს ვარღვევ რა თქმა უნდა და თავისუფლება გულისხმობს კანონის დარღვევას. სხვანაირად ადამიანი თავისუფალი არ არის. მაშინ ისა რაღაც მატრიცის ნაწილია. კი ბატონო. მაგრამ გააჩნია როგორ არღვევ კანონს ახლა სხვისთვის საზიანოთ თუ ეს უმტკივნეულოდ. აჰა.
თუ სამყარო ერთი პატარა ნაწილაკისგან შეიქმნა და ყველგან არის ნაწილაკი, აი ხინკალს თუ შეიძლება რომ იუმორის გზნობა ქონდეს. ხინკალი უკვე იუმორია. ნებისმიერ თემა, როცა ნებისმიერ წინადადება, სადაც სიტყვა ხინკალია ნახსენები, უკვე არის სხვა რამე ის. სერიოზულობიდან გადავდივართ ამ ქვეყნიურ სამოთხეში. Ე პირველ გადაღებაზე რამდენ იყებთ? როგორ? პირველ გადაღებაზე რამდენ ხინკალს იყებთ? ხო, მოდი დავაზუს რამდენი შეგიძლია, ხო? ბევრი შემიძლია. ისე რამდენი გაგი? ეს მარადიული სიყვარული ჩემი და ხინკალის. არა, ჩემი მის მიმართ. პლატონური სიყვარული. რამდენი გაგიგიათ, რომ ადამიანს ეჭამოს? ამონტრამდე არის ჩემპიონატებსაც ხო აწყობდნენ მაგალითად ქუთაისში, თბილისში. ქუთაისელები და თბილისელები ხვდებოდნენ ერთმანეთს და ასე. ასამდე ასულა ვინმე? მაგარ ვიცი, შეიძლება კიდევაც არის ასული. ხინკალსაც გააჩნია ხო? ხალაკურია ცოტა ის არის. აა. ოცულობით. სარკეში რო იყურებით რას ხედავთ დღეს? სარგეში ყურება რო გითხათ სიმართლე მანდა ვინც არ მსიამოვნებს რა. აი ეს იმას კი არნიშნავს რომ თმებს არ ვივარცხნე ან წერს არ ვიპარსო მაგრამ აი ფილოსოფიურად რა შეხედავს. რატომღაც არ მიყვარს ჩემ თავზე ყურება და თვალებში ყურება განსაკუთრებით. არ ვიცი რატო. სამშობლოზე ძალიან რა გიყვართ? მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი, მე არა ვარ განსაკუთრებული ადამიანი. მე მიყვარს ჩემი ცოლშვილი, ყველაზე უფრო დედამიწაზე. რა, აი ვინ არის? ჩემი მეუღლე და ჩემი ორი შვილი. ხო, ადამიანებს რა შეეშვათ? აი რა გიყვართ? არა მიყვარს საერთოდ. სამშობლოზე მეტად. სამშობლოზე მეტად მეტი არაფერი. მაპატიოს ყველამ. რომ ამას ვამბობთ და ბევრიც ნუ დავიჩემებთ ახლა რომ სამშობლო არის ერთადერთი განზომილი რა ჩვენ ნორმალურები ვართ და ნორმალური ადამიანისთვის სამშობლო იწყება კარგი ოჯახიდან ხო ადამიანი რო იბადება პატარა რო არის მისი მშობლიური გარემო არის ოჯახი და მე რო წამოიზრდება ის ამისი ქვეყანა მისი ერი ან სახელმწიფო თუ აქვს ამერს ადამიანი ყოველთვის ეძებს მშობლიურ გარემოს მილიარდი რომ მოგცემ და წადი და აღარ ჩამოხვიდეო წახვალ. არა, გამორიცხული, სად უნდა წავიდე? კი ბატონო, თქვენ შვინარი ამ წლის ადამიანი 2018 წლის, ქართველი და არაქართველი. ერის დიდებისთვის და ერის წინსვლისთვის და ჩვენი სულისკვეთების ამაღლებისთვის და წელში გამართვისთვის და სიამაყისთვის რა თქმა უნდა იზერ ლაშად ალახაძე რჩება ჩემთვის დღეს. ახლა სოფლიოში უფრო ანტიგმირები მომრავლდნენ ვიდრე გმირები, მაგრამ არიან ეს ანტიგმირი თუნდაც. წელს არ ვიცი ახლა ასე გამორჩეულად სხვათა შორის ესეც პრობლემაა რა, ვარცხლავების ეპოქა არ არის ახლა, ყველა ერთმანეთს აკავს რა და ამიტომ მიჭირს ახლა მიუხედავად იმისა, რომ ინფორმირებული ვარ და სულ ყურადღებას ვაქცევ რა ხდება სოფლიოში. აი ვარცხლავე არ არის. არც ბონაპარტია, არც სალადინია, არც ადენაუერია, სხვადასხვა ტიპის, ხო? სხვადასხვა ტიპის ხალხები, ხო? არ არიან ასეთები, ყველა ერთმანეთს აგავს უკვე. ნისი ბრალია ეს. მე ვფიქრობ, მე ჩემი ძალიან სუბიექტური თეორია მაქვს, უფრო სწორად ჰიპოთეზა. იმიტომ რომ ეს დადასტურება უნდა. რომ როგორ ჩანს ცივილიზაციას აქვს მოქცევა მიქცევასავით არის არის გენიოსების ეპოქა და არის დეგენერატების ეპოქა. ანუ ბუნება ისვენებს ეს. როგორ ჩანს კი. ახლა ჩვენ დეგენერატების ეპოქაში ვცხოვრობთ. პოლიტიკურ დეგენერატებს. რომელი ახალი წელი გახსოვთ სულ? 75 წელს. მაშინ ვიყავი 9-8 წელს. და რა მოხდა მაშინ? არაფერი მახსოვს, ის გადაცემა მახსოვს, კარგად რაღაცებს ღეროდნენ იქაბა. და კარგად ჩამრჩა ეს, ნაძვის ხეს რო აწყობდით და რაღაცა. რომენი არ გინდათ როგორ? და მახსოვს რატო, იმიტომ დიქტორი გამოვიდა და თქვა გიგლოცავთ, თუ ვიღაც გამოვიდა გიგლოცავთ. დამდეგ 1975 წელს, ამ და კარგად მახსოვს. რომენი არ გინდათ რო გახსოვდეთ? არის ეგეთი. აი ეს დასაქცევი რა, როცა ეს სამქალაქო მიიღო ჩვენთან თბილისის ომი რა, ეს დასაქცევი წელი რა.
Ეს ყველაზე უფრო კბილად ბავშვობაში მახსოვს, ბავშვობიდან ეს არის ღამე მე და ჩემი ძმა პატარები ვიყავით რა, ჩემზე უფროსია ეს ერთი წლით ხომ და мама ჩემმა წაგვიკითხა შვილის ნუკრის ნამბობი. ეს მახსოვს ძალიან გაძილის წინ. როარ დაგიმალოთ ძალიან მაგროთ ვიტირე რა. ძალიან დიდი მადლობა რომ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა.